ქრისტიანობაში ღმერთს ვერ დაიმორჩილებ, იმიტომ რომ ქრისტიანობა რას გვასწავლის, რას ვითავისებ, რომ ღმერთი არის ღმერთი, გესმით? შეუძლებელია ღმერთის დამორჩილება. ღმერთი არის ღმერთი, დიადია იგი და თავისი დიადით საშინელია და თავისუფალია, სრული თავისუფლებაა ღმერთი. რასაც უნდა იმას იქმს, როგორც ლიტურგიკულ ტექსტებში ვკითხულობთ, რასაც უნდა იმას იქმს, შეუძლებელია ღმერთის დამორჩილება. რა წესით და კანონით და რა ქცევით და რა მანერით უნდა დაემორჩილო ღმერთი, რა უგუნურობაა უბრალოდ ეს, როცა ხანდახან ჩვენებს გონია. ჩვენ მასთან ურთიერთობაში ქრისტიანობა ასევე გვასწავლის. ქრისტიანობა გვინარჩუნებს ღირსებას. ღირსებას. რამე თუ გვინარჩუნებს თავისუფლებას. არა მისი სიდიადის ფაქტის წინაშე რძრწით, არამედ აი ამ სიდიადის განცდა ბოლომდე არა გვაქვს, არ რძწით და როგორც ფაქტს ხელს ვერ ვკიდებთ და ჩვენი თავისუფალი არჩევანით ვრიალიზდები. ჩვენ ვერ დგულებთ მას თუ არ ვერ დგულებთ, გვინდა ის თუ არ გვინდა და ასე შემდეგ. გესმის, ჩვენი ღირსება შენარჩუნებულია და ღმერთი რჩება როგორც ღმერთი. აი მას გვაძლევს, ამის საშუალებას გვაძლევს ქრისტიანობა და ეს სწორედ ეს არის გარანტია იმისა, რომ მომავალში ჩვენ გვექნება ხელმწიფება ღმერთის შვილებად მყოფობისა. აი ეს არის, იმიტომ რომ ღმერთის შვილის ხელმწიფება რას ნიშნავს? ღმერთივით უნდა იყოს ღირსეული და თავისუფალი. ისე რომ ღმერთიც ღირსეულია და თავისუფალი და მისი ღირსება და თავისუფლება არსად არ უნდა წავიდეს.